მშვიდობისა მეგობრებო, რა შევით, როგორა ხართ, გავიღვიძე. 19 წუთი არის 2-ის, 14 აგვისტოს დღეა, ახალ გაღვიძებული ვარ, ლუკა საგრძინავს. საბოლოო კლასს მიძავს, იქით არიან ზემოთ, ტელეფონს უყურებენ. მოკლედ ეხლა ცოტას მოვწესრიგდები და წავიდეთ, დღეს საქმეები მაქვს, როგორც გითხარით. და პირველ რიგში სასაფლაოზე უნდა გავიდეთ, დათოს ბებიის სასაფლაოზე უნდა გავიდე. დათომ უნდა მოცელოს, ბალახები არის რომ ამოსულიო და ცელით უნდა მოცელოს, ჩემი ცელი დათოსთანაა და ჩემი ცელით უნდა მოცელოს და უნდა გავიყვანოს საფლავზე. მერე ხელოსანთან მინდა მივიდე და მივიყვან და შემდეგ გორდიაშიც მინდა რომ შევიდე, რომ ჩემოდნები ვიყიდო, რომ ხო მივდივარ ბათუმში და ჩემოდნები რა, ჩემოდანი უნდა ვიყიდო ერთი ცალი მაინც, ნუ თუ იქნა აქციაში დიდი ჩემ აქციაში თუ იქნა ორი ცალს უკეთ მოკეთ მაგი ერთად ვნახოთ. გორდიაში შევიდეთ ერთად. ასე რომ ახლა უცებ ცოტა მოვწესრიგდები, თმებზე ლაქს წავისვებ, რაღაც ასე რომ არ მქონდეს ეს თავი და დაგიბრუნდებით რამოდენიმე წამში და წავედით. გავიბრანჯე მეგობრებო, სანამ მე გავიბრანჯე 7 წუთი არის უკვე 3-ის, სად ვარ? ასე ვარ. ხო ლამაზად ვარ. ლაინერი მიდე და აუ, კარო, ჩემ ტელეფონმა დატანჯა. ლაინერი ვერ გავარტყი. ცოტა ხასიათიც არა ვარ, ეს თმები კარგად არ გადამეზნიქა, არ იპრესება კარგად. მოკლედ რაც არის ეს არის, წავედით, თეკლა მიყვანს მაღაზიაში, რაღაცებს ამოვატან სახლში და წავედი მერე დათოსკენ უნდა გევიდე. ცელი რო ჩადოს მანქანაში და საბარგულში რაღაცა ხარახურები მაქვს და დათო ეს მანქანაში უნდა დავტოვო. იყოს იმასთან, მაგასთან იყოს მაგი კაი ხანი, იმიტომ რომ მაწუხებს ბაგაჟნიკში რომ მაქვს თან ეხა მანქანა ჩემოდნები უნდა ჩავდო. ცოტა ხანში რო წავალთ და ამიტომ დავტოვებ დათოს ბაგაჟნიკში იმ ყველაფერს, გასაღები საფულე, ერთი წუთი სიგარეტი. სიგარეტს ანთებელე ლუკას ისევ იძინავს, საბას გვიძავს, თეკლას შევიყვან ახლა ნაყინს და რაღაცებს გამოვატან სახლში და რომ მოვცელავთ მერე იმას, მერე წევიყვან ბავშვებსაც. ხო და რა ვიცი, ხელოსანთან იქნება, ხელოსანთანაც მივიდე დღეს რომ გავაკეთო ის ჩემი მანქანა, ვნახოთ. შენ კიდე იმას ქენი. კარი გადაკეტე და მოვალთ უცებ. გადი, აი ლუკამ გიღვიძა. შენ სამი ხوار. ფისი გინდა? ეს ჩემი პომადა, ეს მისვია. წევიღებ ამასაც მანქანაში. <coughs> მიდი კარი გადაკეტე, მოვალ უცებ. წადი. <coughs> მოვედით, საშინელი სიცხეა გარეთ. ხასიათი ნოლი, მაგრამ ვუძლევ. აი, გავაღო მანქანა. მე ისა თეკლა ერთი წუთით. ბაგაჟნიკი აქვე ხარ თან და გოგა! აუ, ეი, გოგა! აუ, შენ თვალი ხარ? აა, ესენი უნდა დავტოვო. გოგაია იმასთან და დათოს მანქანაში ესენი ამ ორ ყუთს დავტოვო. აუ, შენ მთვრალი ხარ? არა. კაი, დავქოქოთ მანქანა. ესენი ნაგავში ჩავყრი ამას. მე ისა ერთი წუთი არ მივდივარ არსად. აუ, რაზე დათვერი ახლა მე მთვრალი კაცები არ მევასება. ლოც ჩემი ქმარი მეზიზღებოდა. всё, ამგეს ჩავყრი ახლა ნაგავში და შევიყვან თეკლას. ის ნაცნობი არის გოგა მანქანა რო გამიღო. გაგლეჯილი მთვრალია. წამოდი თექლა, გოგა დამელოდე, მოვალ.. შედი, კოცნაა. აუ, კაი სიგრივი. მიდი ახლა აიღე შენ რაც გინდა. მწვენები წაიღე კიდე სახლში. მწვენებს მე ავიღებ. ნელა აქანა ხელი არ გაქვს რა, აუ რა რაღაცაა განათებული. მწვენებს რომელს დალევ? ესენი არიან. ეს ბოთლისები რო ავიღო? კაი და შენ რომელი გინდა? კაი მეც ეს დავდო სალარო სანამ არ გამიტყდეს ე. შენ რომელი დე? ა? ასეთ საწრუპიანი მწვანე არ გინდა? ეს შენ რო სვამ ხოლმე ამ ნარს. აბა რომელი? კოკა-კოლა? ეგი ალუბლითაა. გინდა? რა იყოს? კაი, კიდე აიღე მიდი რამე რაც გინდა. ორეო? რატო? კაი აქციაშია თან ნახე. კიდე? აიღე კიდე რამე თუ გინდა, სამ კაი ხასიათზე ვარ. всё? კაი, მაშ თუ всё, მე ენერგეტიკულს ვიღებ ჩემთვის ერთ სახს. დოპინგი. всё, წადი ახლა ორეოა და რაღაცეებია მეგობრებო. ადი ახლა და მალე მოვალ, გესმის? მიყვარხარ. წადი მოდი. ჩვენად იყავ. სამი ხვალ ახლა? ახლა. კაი, გაუშვი, გაუშვი. გაუშვი, მეჩქარება, წადი ჰე. წადი, წადი, წადი. ჭკვიანად იყავი, გესმის? რა გაცინებ შენ ბრადიაგა კაცი? წამოდი. წავედით მეგობრებო, დათოსთან დავტოვო ისინი და ჩაჯექი ბიჭო. ხო. ღია, ბიჭო, გა. ღია, რატო? როდის? დღეს? ლოთი ხარ რა გახელმთვრალი აა, მიყვარს, ხარ ვაიმე, ნაცვლებზე მეც ყველა მიყვარს. მიყვარს, ხარ გადაიკარე მაგ თუ შენ გადაგახდებებ ჯარიმას. ჩემი წავედით ახლა. რატო ხარ ასე ცუდი რა? აი. მე ვარ ცუდი შე გველო? ანუ შენ მიეწე მამა ჩემს. დედა. აი მე გეხვეწები. აუ კაი რა მართლა ძლივს ლაპარაკობ. სად დალიო? სუქეში. მაგი მართალი. რა ვიცი, რა ვიცი, ხალავდი. გადი ბიო დროზე, გადი. რა შო, ბიჭო შენ? კაი, კაი. გადი თვითონ ჩემი გადასარჩენი გახდები. კაი, აქ უნდა გავაჩეროთ ახლა ჩვენ ეგ. მე ვედით დათოიასთან. კაი, შენ დამეხმარე. აუ, ამას ეგონა, ამას დავუპიპინე? იმას დავუპიპინე. იმ მანქანა წევიდა, ეგონა იმას დავუპიპინე. კაი. კაი. კაი, გადევიდეს ახლა იგი და ყუთები გადავიტანო დათოს. მოდი გოგა, არაფერი მიყვარხარ ეგენი წევიდა დათოს მანქანაში. დეგავი კარგად ხელში. всё, დავაი, წადი ეშვი. დატოვე და წამოდი. ნე, წადი, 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 ნუ გეშინია, წადი. აუ, ეს საქანა ეს ნახე იმ დღეს რო ვეჩალიჩებოდით მანქანას. აუ, ეგ ჩასასმელია, ჩავასმევიებ იმას მე. მაგრამ რა ის ჩამსმელია გაგლეჯილი თვალი. გამეიწიე ბიჭო, გამეიწიე. всё, წავედით ახლა საფრთხე. მიდიხარ? ხო, რავი, წამოდი თუ გინდა. წამოდი, ჩაჯექ. გააღები, იღება, მაგ გამოგაჩე. რაგიტო არ უნდა დალიო ბევრი? კაი, მოდი, რა იყო? მოდი. მე მან ვერ ჩადო იგი რომ მოვაბრუნო. რა შენ? მოდი, აი. მესამე, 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 მესამე. ბენზინი არ დამიქციოთ ახლა მანქანაში. მომეცი, აი. აგერ მომეცი გოგო. მეიცა ბიჭო, ბენზინი არ დაიქცეს მანქანაში. არ დაიქცევა, მოდი მომეცი, მოდი, მოდი. თავი გააყოფი. მოდი. ისა, ნერა. მოიცა, გავიტან კიდო. ქვეით ჩავწევ, ბიჭო, პატარა. გალაშილი მთვრალია. აი რა, ბოდიში, რა. რიგა, მე მგონი მეგობრებო, წინ. რა აქანა რა ავარია გააკეთეს, მაგრამ მე ვის ვეუბნები, ჩემი რა. მიუახლოვდეთ მეც. ხო, იქით მიდის ყველა, რა ხდება, გადაკეტილია ვაფშე? ავარიულები მაინც ჩართოს იმ მანქანაზე. ადი, და იქ მე, მე. და უკინა მოუვიდი, მე. ასე მიდიან, რა უბედურებაა. აქედან აქედან ვინ დაგითმობს ახლა? ხო, კაცი, ხო. გამოშტერდე. გამომართ, ხო, გამომართ, აღარ მინდა რა. რა? ე იგრძნო, მე მგონი ჩემი ხმა ჩართო ავარიული. ეს რას ელოდება ახლა გევიდეს იქით ბიჭო რა შტერი არის, აი ვინც ხარ? ამდენი ხანი წასულიყო. იუსინდა, რო, გასიკვდილი, ხო? ეგ ის ახლა გამეჩხირა კიდე. რა, რა, რა. აუ ეგენი რას გაგიშვი? არ გახვიდე. არ გახვიდე. მაცადე გოგა ერთი წუთი რა იყო? ქეთი არ გახვიდე. სად არ გევიდე? აუ არ გახვიდე. გაჩუმე გიხვეწები რა. გაჩუმდი ბიჭო რა იყო ერთი წუთი გაჩერდი. რა ხდება რა? და ამ მანქანას არაფერი არ ჭირს და იმას. გამოვძვენი რა ვა პირდაპირ უნდა წავიდე? ესენი ასე უმიზეზოდ რატო ასიგნალებენ ჯარიმები ხო არის ამაზე? ბუნებაში გევიჩითე მეგობრებო. აქანა ორი გზაა, გავყვე პირდაპირ. კაი, კაი. აქ არ ვიყავ ერთხელ ამოსული მახსოვს. შაურმა ვჭამე და ბოშები ყავდა მოყვანილი. გოგა მოცელავს დათო მაგას მარტო. ენა. კი არის ღირსი. აუ აქ რა. ოთხი, ნო. არა, რა. მე საყურებლად კერძო მომიყია აქ. ბიჭო, მოგიყვან, გაიყო, რა, აი. მე იცი ახლა მე იქ საგავაჩე რო იქა ვერ შევალ, დანგრეული რო არის. დათო. სად არ ქეთი? მოდი ერთი წუთი დაჯექი აპა. სადაც გინდა, ქეთი, აი, გაჩერდი, აგერ, შიდა. არაფერ მანქანა არ მოვალ. მეტი საქმე არ მაქვს. გოგაია, გოგაიასა ჩემთან მივიდა ახლა. ვეცელო. ესე იგი რა ხარ? წადი. ნელა არის ახლა გესმის? რა გეტყვი ახლა ეგ. აქ ჩემი შეყვარებულები არის თქვენ ადამიან მოსულნი რა გინდა რაღაცა. მე სულ შეყვარებულები თუ არა რა ის გეშინია? გოგასთან? და მამა. დათო. ნელა უნდა იყო, უნდა შეყვარებული. ნელა. ნელა, ნელა. მოუშან, რა. ხო, აქ შეგიძლია ჯერ მიხვიდე თორე მთლად ბოლომდეს არა. ჩამოვედი. რაია, ბევრია? სადა? მარტო შენ საფლავზეა? ჩემი კაი, მე იცი რაია, ეგ ჩემი სოფელი გეიჩითა. ახლა თუ არ ა არა, შეიდიოტო, ესა, აი ეგი მეგონა შენი. ამას არ გაუნებ. თითო რამ მე მოვთიროთ ეგ, მე ვიცი ეს ახანა იმ კაცმა ეს არ მოგვცა იმ დღეს ღვინო, რამ ხელა ბალახი ამას რა უნდა ამის მოთიბას მოთიბე ეგ ცოდვაა. თუ რამ ხელ ეგ კი რა ჯანდაბა არის აქანა? ეს ხან აქანა აღდომას ვიყავთ, ამას აქ კაი კაცი იჯდა ღვინო გვაჩუქა. ხრეშებია ქვემოთ. რა მომიყვან აქანა ამხელა ბალახი? ასეთი ხრეშები არ იყო? მე მოიტანე ისა. აი ჩემო დღეო ბიჭო ეს რა უბედურება აქა. გამევიდა მე. ეგ აუ შენი ეს აქაურობად რას გავს რა არის? ის რა არის ეგ რამ წააქცია იგი? თუ მარინა არ იყოს გაგიждდება ახლა. ჩაუგდე ეხლა ფოტოს. და მართლა ჩაუგდებ მაგას ფოტოს ახლა. არა, გადაიფიქრო კი არა ნახე აქ რა ნახე. მე ასე არ მეგონა ახლა ეგ. მაგ მეც არ მეგონა. აუ ეს ნამეტანი არის. კაია ეგ კიდე და ის მე ის. ეგი არა უშავს, იმასთან შედარებით. ხო და თუ რაღაცა გადაცელი თუ არ დაგეზარება ცოდვა. იმაზე დანა მინდა რა ბიჭო. დანა რა თქმა უნდა. რატო? მერე ის მეორე არა თუ მაინც არ მაქვს მეტი და. ფერხი უნდა. აუ არა და ცოდვა არის. ახლა დაგვაწყავს საქმე. მაგას ცელი მქონდა, ფოცხი ვერ გამახსენე. მანქანაში მაქვს ფოცხი. კაი, დაანებე, დაანებე. ფოცხი მაქვს მანქანაში. გადმოვიტანო? ფოცხი მაქვს მანქანაში ახლა. ხო, აქა საიდან უნდა გევიდე? მე ვიკარგე, გო. გოგაიას დავცინოდი და მე გევიკარგე. ეს რა მომენტია, იცი? მუდაცინი სხვასაო. გოგაია გიკარგე, ახლა დავცინო და მე ვიკარგე მას. აი, აქა მაქვს მე ფოცხიტო. აგე. აი, ფოცხი. იცოდე ეგი რანაირად არის. იგი ჩავკეტოთ შენ. აი. მე ვიტანე ფოცხი. გაშალე ეგი ახლა. ასე აწიე და გეიშლება. გაშალე. რუჩკას აწიე ზემოთ და გაიშლება თქო. შეხება ახლა გეიცი. აუ დედა მოუხდა ყველაფერი. მივიდა გოგა. არის ბრალია. რა აქვს და გარეთ ცურავს რა. არ დახვდა ხო კაცო თავი? მე წავალ რა. ეს კლავები არ მიმას მორჩა. იბრუნებს მანქანას. ეი არა ტალახი, უი შენი დედა. შენ სახეს უყურები. აუ მეორე ზარნი გადაიწვა. არა, ნთებს მეორე კიდე გადამეწვა მეორე ზადნი. ერთი ზადნია მარტო. რაია, რა არის რა? მაგრამ მაგი არა პრობლემა, ნეტა მეტი პრობლემა არ ქონდეს ჩემ მანქანას. ხო იცი რა ველური ვარ. რა? ველური ვარ, არ იცი? მე და სინაზე შორ შორს ვარ. მოდი რა, ხო რა. არა უშო. ნევიდა ტრუსიკა. მაშო. უკან ახალი საბურავები მაქვს დათო. იჯექი, არ წახვა, იქა გადი იმამდე, გზამდე. აი, წამოვა. ფეხით არა, მანქანით. აქ მე უკან არ ჩავსდები, ღმერთია მოწმე. ვაიმე რას გავს მანქანა? საღორე. ვაიმე ტელეფონი ხომ ყველაფერი ხო არ გრჩება ხო? კი, მე ყველაფერი აღარ დაგიბრუნდები. წრემლიან თვალებს ნუ მალავ. ისე მოგენათრები, ერთად აღარ ვიქნები. ზოგდა წავალ, წავალ, წავალ. აღარ დაგიბრუნდები. წრემლიან თვალებს ნუ მალავ. აქტივეთში და ზოგადად. აი, ნუ იწავლებ, თორემ მე დამერხა, შენ კი არა. თან ნასვამობასაც ამოგიგდებ. ორში არც მომცემენ. რაღაცა ხდება. მართლა ყურიყავ რა. ასე რა ქნება? ქრება, ქრება მე ბრჭყვიალები, აუ არ ვიცი ჩანს თუ არა კამერაში ბრჭყვიალები დავიყარე დღეს. აი ხელებს. მე წყალი დათუჩია დრუნჩა. აუ, ჯია. წყალი მინდოდა დათუჩია. აი ისეთი რაღაც. რა, კეთი. მოგი რა, კეთი. რა? მოწათი. კეთი. აუ ეს დაბუშ, ეს კაცი რა არის და რო ვიყიდე მანქანა იმ დღეს ვიყიდე სუნია მანქანის. იყო უფრო სწორად. კეთი, მადლობა, კეთი. არაფრის რისი მადლობა გოგა. კარგად. სადაც არ უნდა ვიყო, არ უნდა ვიყო, სადაც ამიძახებ, გავშლებ ყველგან შენ. სუპერმენი გოგა. მე რა კაი საკუთარი სახლი მაქვს, ვერ ხედავ? ჯიგარი, როგორ სად საკუთარ სახლი? აი მაშ. ჩემი, აქა. ხო. აი რა. დათოს სახლი. ჩვენ შუბაში ვარ მეგობრებო, დათოს სახლთან მოვიდეთ გავიგოთ და წავალ ხა. ცოტა ხანში. ხერხს ეიდანს და ნახე რა ვარსშარვალი გავთითე მეგობრებო, H&M-ის. დათოია მაჩუქა. ამას მე მიყვარს მუხზე გადახეული შარვლები. მუხზე გადავხევ აქანას. შევიცნობ სახლში რომ მივალ ახლა. ჩემი ზომაა ზუსტად. მეგობრებო რა ვიყიდეთ? არასდროს მიყიდია ასეთი რაღაცა, უკურგუ არის შინით და სავარაუდოდ ყვითელი იქნება, 5.5 მივეცით, კილოობით არ იყო. ხო და მაგრამ რა თქმა უნდა გაწყდა ის პარკი, ჰა? და ნესვი ვიყიდეთ ორი ცალი, მე ვარ სადაა? მეორე ეკლესია. ხო. კაი რო არ გასყდა ახლა. გასყდა? არა, არა, არ გამხდარა. მაინტერესებს რანაირი არის შიგნით. კაი, ორში ჩავდოთ რა. ჩადე ჯერ ერთში. ეს ორში ჩადე საგამოწმო. აქ ის ვარდა. რიზინა, სადა დეიშ, აუ წამიიღე რა საბაქ ხო? ნიკასთან მივდივარ. მე ხო აღარ მივდივარ, გადავიფიქრე. აუ მე იცა მანქანას მივწევ ცოტა წასულა იქ გოგო. ხო მიწვია. მე იცა მოვალ. ეს აქანა გოგო წასულა მივწევ მანქანას წინ ცოტა. იცა ჩამოვხსნა. დევინახო. всё. აუ ეგი ხო შემაწუხა ამან. ნიკასთან მივდივარ. გადავდები ყველა საქმე დღეისთვის რაც მქონდა გეგმაში. ჩემოდანი ხელოსანი, ჩემი სოფელში წასვლა, ყველაფერი გადავდები. რა გამწუხელი არ გამილევია, ეხლა მინდა რომ დავლიო. ვის შევეკითხები ანუ? ვისი რა ტრაკის საქმეა? რა უნდა ამას? ბებოს ბებოს ლავაში უნდა. მე ბებოს ლავაში უნდა? მე იყიდოს. შენ კიდე ჩამოვარდა ის დედამოხნული შვილი. იყო საქმე. და სად წავიდა მერე დაც სადაა? შიგნით შევიდა ბუქის აღება. გუკა? მე მაგას ლავაშ ვაყიდებ ახლა. ყიდა საბა ბებოს ლავაში. რა უნდა გააკეთო ამაში? პირდაპირ ასე უნდა ჭამო? საბა კულინარია. უნდა შეინახოს ის მერე ნუტელა უნდა წაუსვამ და გადავახვევ და შევჭამ. ნუტელა გიყიდო ნუტელა? კაი. და კაი არაო. ეგ მეგობრებო, ჭრის ახლა ლიკა იმ ყვითელ საზამთროს და ვნახეთ აბა როგორია შენი მაინტერესებს. არა, წითელია, გო? წითელი. აბა უკურგუაო და? მე სად აქ კურკა? არა, მაგ კურკა, რა, ტყვილი რა ის კურკა, არა არის კურკა ვიო. როგორ არის? ფილტრია, გოგო, რა ის კურკა არის? მე იცი, ჩემი და მოგვატყუეს. ოდნავ მოჭერ გამასინჯე აბა როგორ გემო აქვს. ჯერ მონახე, წავა. მაგრამ ეს ამხელა რაც მინდა ჩაჭერი ლამაზად, დათოსაც ჩაუჭერი. მოიცა, დაჭერას არ. ტკბილი არის. ტკბილი იქნება. მოიცა, როგორ? ძალიან ხრაშუნია და ძალიან კაია. დიდას ვფიცავ. ანუ ჩვეულებრივი საზამთროა რა. ჩვეულებრივ არაფერი განსხვავება. დაგვაბოლეს. თან დათო მეუბნება ის მწვანე იყო, ის მწვანე არ კაი დამწიფებულია. არა, კაია, ჩვეულებრივი საზამთროა მეგობრებო. გაგვიცრუდა იმედი. ხო მოგეწონა დათო? არა, რასა კაიფოა იცი აგ ხედე? ხო, თან ხრაშუნობს და კაია. აი ხო კაია და პატარა კრანი არის და დიდი ლიკა იგებს მილიონს მეგობრებო და მუსტანგს ყიდულობს და ბათუმში სამოთახიან ბინას. ჩემი ღლე. შენი ღლე შენ ღლე რაც მინდა. პრიზი 30 ლარი. რა ქინა მე 30 არ ვარ პრიზი. მე იცი მე იგებ? ორი ხუთიანია გიმარჯვ. რა ქენი მე ვერ ვკო მოიცა გადა ახლა რო ყოფილიყო სამი ხუთიანი, სამი 30 ლარს იგებ. ახლა რა მეიგე? დიდი ღლე. მაგ ქონდეს შენ. კაია. რა მეიგო მეგობრებო, მე მგონი, მაგრამ აქ არაფერ არ ყო მაგას. იმ ქალმა რა მითხრა იცი? იმ ქალმა რა მითხრა იცი? სადა ორი ორი ერთნაირები უნდა იყოს. მე სად არის? 20 და შუაში 50-იანი ხო იყო? და პრიზიო აგერო. 30 ლარი. სამი მე იგე? არ ვიცი, მე მგონი კი. მაგრამ ისე მიდი ერთი წამი იმას აქენი. რა, ჩატ-ჯიპიტის ვკითხო? რა ყველაფერი ჩატ-ჯიპიტის უნდა ვკითხო? მაგრამ მე მგონი არ მე იცი ვკითხავ, ჩავუგდებ. მოვედი მეგობრებო სახლში. იმხელა დრო გავიდა, რომ თქვენ ვერც კი წარმოგიდგენიათ. ლოგინში ვწევარ, ვიზინებ. არაფერი აღარ გადამიღია. ეხლაც გადაღება მეზარებოდა, მაგრამ მაინც. დავაზალე ჩემთავს და ჩავრთე. საბა აგროვებს სპილენძებს. უნდა ვარ. დათოს უნდა ვაჩუქოვო. თან უყვარს რაღაცების დაშლა, როგორც ნუ ბიჭია რა, მატორები იზიდავს, ხო? მატორებს აქვს. მატორებს ქონიათ სპილენძი და ლიკას ვენტილატორი გაუფუშთა და ის თავი წამეიღო სახლში. და იმაშობა, რა ქვია, შლის. შლის და თან ვერ დაშალა, რომ მატორი ამოიღოს იქიდან. მოიცა, მოიცა განახებთ აბა. ჩაქუჩი უტყა რომ ის თეკლა მე დაუბანე, ანუ სახლში რომ მოვედით, თეკლა ჩემით დაუბანე. ლუკაც მე დაუბანე, საბაც მე დაუბანე. ეს არის მატორი, ხო? და ვერ ხსნის სამწუხაროდ, იმიტომ რომ ატვიორკა არა აქვს და ურტყამს მთელი რაც ისე რა უბრაგუნებს. და მეგობრებო, მე რაც შემეხება ბოლო კადრიდან რაც გადავიღე ლიკასთან რომ ვიყავი, მერე დავლიე, საკაიფოდ დავთვერი სხვათა შორის, გაჩი შეგა? არ დააკრა, ვაგი არ მინდა ვენტილატორს ის მოზვლა და არ დამიკრა, უფრო უბერავს, ჩართე მიდი. ხო და მეგობრებო, დავლიე, საკაიფოდ დავთვერი, მართლა დავთვერი. მერე გამოვიძინე და მერე ავდექი და წამოვედით სახლში. წამოვედით სახლში. მე რო ამოვედით სახლში დავიბანეთ ოთხივე. საჭმელი ვჭამეთ წეხან. 13 აგვისტოს ვიდეო დავდევი. ხო? ხო და აგერა ვარ ეხა და ვიძინებ უკვე რა. მეც დაბანილი ყველაფერი ვარ, არაფერს გადაღების ტაიმი არ მქონდა, მეზარებოდა მეგობრებო. ხო და ჯამში დღეს, დღევანდელი დღე იყო ასეთი. კაი დღე იყო, იმიტომ რომ დათომ ბებიამისის საფლავი გაწმინდა და კაი საქმე გააკეთა. მერე დავლიეთ, მეტი არაფერი მომხდარა, არ და სხვადასხვა გეგმები მქონდა დღეს. ხელოსანი, მერე ჩემოდნები უნდა მეყიდა, მერე სოფელშიც მინდოდა გამევლო ჩემთან, მაგრამ ყველაფერმა დღეს ჩაყვინა და რაღან დღეს დავლიე, რავი, კვირამდე საჭესთან ვერ დავჯდები, კვირა შეიძლება წევიდე სოფელში. ხო, მოკლედ აქ დაგემშვიდობებით სხვამდე, ეს იყო 14 აგვისტოს ვლოგი. თენდება 15 აგვისტო, ღამის 2 საათი და 3 წუთია მეგობრებო, ანუ 15 თენდება უკვე. მე მშვიდობიან ღამეს გისურვებთ ყველა კარგ ადამიანს და დაგემშვიდობებით მეგობრებო ხვალამდე და ბოშები. საბა! საბა, ლუკა! დაემშვიდობეთ მეგობრებო. ეს ვენტილატორი ცოტა მოაბრუნეთ, ჩემს ვერ ამიბერავს. ეს საბანი დავიფარე ეს სადილა, იმიტომ შემცივდა, ნუ სოველი მაიკა და ტრიკო ჩავიცვი რომ გამოვედი იქიდან ძალიან ცხელოდა და რაღაცა დამცხარს მაგით ახლა. როები ჩამაგიერთდებით ხოლმე და რა ხელა რა უკვე. მაგრამ რო გიკბინა ესე ხარ მეგობრებს. როგორ ჩაგკბინა. წოდეთ მგონა როგორ წოდეთ. კანიერი არის. მოკლედ წავედი მეგობრებო, მშვიდობიან დღე ან ღამე, როდესაც ნახავთ ამ ვიდეოს და დაგემშვიდობებით ხვალიდან ვიძინებ. გალი არ დაპეტო ბიჭო და ჩას საფრანგ. გამოვხედე.